Vakansiya sazgadoebrevi mauqabelshi generaluri direktoris pozitsiaze. Shesarchev konkursi am dreistvis 15 kandidati monatsilobs, mat sholisa regionul mauqabelta asotsiatsiis aghmasrobel direktori Natia Kuprashvili. Pozitsiaze ganetsxadebi aseve shetanili aqt Vasil Magrapheridzes, Nino Zautashvilis, Guram Palavandishvilis, Bachuki Bakhtadzes, Reva Shalibashvilis, Zalan Japaridzes, Georgi Kavtaradzes, Nikolas Mchedlishvilis, Tinatin Berdzenishvilis, David Tsintsadzes, Manena Ghogoberidzes, Ramas Samkharadzes, Tamas Bibilurs, Margarita Dolidzes. Natia Kuprashvili განმარტავს, რომ საზოგადოებაში მაუწყებელში მიმდინარე პროცესების მიმართ ნიჰილისტური დამოკიდებულება და ნებისმიერ გამარჯვებულ კანდიდატს ნდობის დეფიციტის პირობებში მოუწევს მუშაობა. ამიტომ ნდობის გასაღრმავებლად ერთობლივი ნაბიჯების გადადგმაა საჭირო. Ათწლიანი სტაჟით, მენეჯერული გამოცდილებით, ადამიანები, რომელსაც აქვთ საზოგადოების პატივისცემა ქვეყანაში, გაცილებით უფრომეტია, ვიდრე 15. Ჩვენ ვხედავთ, ვაკვირდებით იმ ფრუსტრირებულ და ნიჰილისტურ დამოკიდებულებას, რაც ბოლო პერიოდში სამწუხაროდ შეიმჩნევა საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ გამოცხადებულ ვაკანტურ პოზიციებზე. Იქნება ეს მეურვის პოზიცია თუ დირექტორის. დირექტორის პოზიცია ეს არ არის უბრალო პოზიცია რამდენიმე მილიონიან ორგანიზაციაში. Საკმაოდ კარგი პირობებით მოუწევს ახლა ხო, ვინც იქნება დირექტორი მუშაობა. Ჩვენ გვაქვს საზოგადოებაში ნდობის დეფიციტი და ვინც არ უნდა გახდეს დღეს დირექტორი, მე ვიქნები სხვა, იქნება არ აქვს მუშაობა. Ყველაზე რთული არის ეს მოცემულობა, რომ მას მოუწევს იმუშაოს ნდობის დეფიციტის პირობებში.